ჩვენი სტუდიის სტუმარია ზაზა ბიბილაშვილი, ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი. საღამოშვიდობი, მადლობა მობრძანებისთვის. ახლა მოვისმინეთ ჩვენ ივანიშვილის ცოტა ძველი კომენტარი, სადაც საკუთარ თავს უსურვებდა, რომ აი რაც სურვილები მაქვსო, ეს ყველაფერი შემესრულებინოსო. თქვენი აზრით რა ეტაპზეა ახლა როგორც ქვეყნის საშინაო არენაზე, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დონეზეც აი ამ სურვილების ასრულებასთან? პირველ რიგში მივესალმოთ ივანიშვილის რუსულ ციხეში მყოფ პოლიტპატიმრებს, მათი რიცხვი ზუსტად აღარ ვიცით, უკვე ყოველდღიურად მატულობს და უსურვებ პირველ რიგში მათ უახლოეს დღეებში, თუ არა უახლოეს კვირებში გათავისუფლებას. რაც შეეხება ივანიშვილს, ჩვენ სულ ვამბობთ ხოლმე იმას, რომ დამოუკიდებლად ივანიშვილი როგორც ასეთი აღარ არსებობს, არც არსებობდა პრინციპში არასდროს, მაგრამ დღეს უკვე ყველამ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც დაინახა, რომ ეს ცხადი არის ერთი მდიდარი ადამიანი, რომელსაც რაღაც თემები მიბარებული აქვს, ბევრი შიდა თემა აქვს მიბარებული, მაგრამ ამ ქვეყანას ჩვენ და სამწუხაროდ ბოლო 2-3 წელს განმავლობაში უკვე პირდაპირ რუსეთი მართავს, ხო? ის message box-ი, ის რაღაც გაუგონარი ქართული ფსიქოტიპისთვის წარმოუდგენელი ანტიდასავლური რიტორიკა, რომელიც გვესმის, ეს პროპაგანდა, ეს არ არის ქართველების მოგონილი, ეს არის პირდაპირ რუსი ინსტრუქტორების მიერ ჩამოტანილი და ადგილზე გავრცელებული, რასაც ესენი თუთიყუშებივით იმეორებენ. ხა რაც შეეხება იმას, რა ეტაპზეა, ვიცი რომ ხა ბევრმა თქვა, რომ ეს წელი 2025 ალბათ ყველაზე მძიმე წელი იყო დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში 92 წლის მერე, ხო, იმ წელს როცა პუჩი მოხდა და ბევრი უბედურება მოხდა აფხაზეთში, გაგრის ტრაგედია, შემდეგ წელს და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც მინდა რომ ახალი წელი მოდის და მოდი იმაზე კონცენტრირდეთ, რაც სინამდვილეში კარგი მოხდა და რა მოლოდინებით ხდებოდნენ ამ წელს ქოცები. ანუ რუსები. პრინციპში იდენტური იყო მათი რიტორიკა, რაც ბუნებრივია, იქიდან გამომდინარე, რაც ვთქვით, და ეს რიტორიკა იყო, რომ ტრამპს აირჩევს სასურვილებით, ხო, ანუ მათი მოლოდინი როგორ ხდებოდნენ ამ წელს, ანუ შარშან პრაქტიკულად რაღაც აი ეს თელი რაღაც კარტელი, რა ვიცი, კრიმინალური კარტელი, რომელსაც ქართული ოცნება ქვია, უამრავ დანაშაულზე წავიდა იმ მოლოდინით, რომ მომავალ წელს მოვა ტრამპი და ყველაფერი შეგრჩება. მოხდება ტოტალური გადატვირთვა, დასრულდება ომი უკრაინაში და იგულისხმებოდა, რომ რუსეთი მოიგებს ამ ომს და ჩააბარებენ უკრაინას რუსეთს და ჩვენთანაც ბუნებრივია ყველაფერი დალაგდება, არც სანქციები იქნება, მივიღებთ ლეგიტიმაციას და ვიქნებით ისე, როგორც ბატონი ბიძინა გვეუბნება, ხო? ერთი წლის თავზე რა მოხდა? არც ერთი ამ სურვილებიდან არ შესრულებულა, ბუნებრივია არც რუსეთში, არც უკრაინაში, არც საქართველოში. წელი იწყებოდა ვიმეორებ იმით, რომ მოლოდინი იყო, რომ არიქა ხაი დღეს თუ არა ხვალ უკრაინას ჩააბარებენ რუსეთს და წელი მთავრდება იმით, რომ რუსები წუწუნებენ, არ ვიცი ეს რამდენად მართალია, მაგრამ წუწუნებენ, რომ უკრაინელები პუტინის რეზიდენციას ესხმიან თავსო. ნუ მე მჯერა უკრაინელების ისინი ამბობენ, რომ ამგვარი რაღაც არ მომხდარა, მაგრამ ამისგან დამოუკიდებლად წლის მანძილზე და განსაკუთრებით წლის ბოლოსკენ უამრავი შემთხვევა იყო, როდესაც ღრმად ტრის ტერიტორიაზე ზურგში უთხრამენ მათ ინდუსტრიულ პოტენციალს და რატო უსვამ ამას ხაზს, იმიტომ რომ რუსის ფსიქოტიპისთვის ადამიანის სიცოცხლე არაფერს არ ნიშნავს. ის შეაკლავს მილიონს, 2 მილიონს, 3 მილიონს, თავარია მას იმისი რესურსი აღარ გააჩნდეს, რითიც ამ ადამიანებს შეაკლავს და ზუსტად აი ეს კეთდება უკრაინელების ხელით. შესაბამისად ძალიან კარგია ამ თვალსაზრისით ჩვენი საერთაშორისო მოლოდინები და თუ ვინმე გვეტყვის გზასაცდენილი, ან ქოცის მიერ და რუსული პროპაგანდის მიერ ტვინ დაბინდული ადამიანი, რომ რუსეთი როგორ უნდა დაამარცხო, სინამდვილეში ეს არის ქვეყანა, რომელიც პრაქტიკულად ყველა მეზობელს რაღაც ეტაპზე დამარცხებული ყავს. რუსეთი დამარცხებული ყავს პოლონეთს, რუსეთი დამარცხებული ყავს ფინეთს, რუსეთი დამარცხებული ყავს იაპონიას, რუსეთი დამარცხებული ყავს ბალტიისპირელებსაც. რომ არ იყო შესაბამისად ეს ქვეყნები არ უნდა არსებობდნენ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. და ეს რატოა მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეხლა როდესაც საუბრობენ და ესეთი უცნაური სიტყვა გახდა ამ კონტექსტში მშვიდობა, როცა საუბრობენ მშვიდობაზე, მშვიდობას ყოველთვის ყავს გამარჯვებული. ასეთი ტიპის ომში მშვიდობას უნდა ყავდეს გამარჯვებული. და რუსეთთან ისეთი ქვეყანაა, რომელთანაც შეუძლებელია კომპრომისი მოძებნო, იმიტომ რომ ეს არ არის რაციონალური ერი, ეს არ არის სახელმწიფო, რომელთანაც შეიძლება ადამიანურ ენაზე ან ადამიანური კატეგორიებით იმსჯელო. ხო, რუსეთთან არის ორი გამოსავალი, ან ის გამარცხებს, ან მას ამარცხებ. ვიმეორებ და დღეს დასავლური სამყარო ერთი მხრივ ერთიანია, როგორც არასდროს, თუ არ ჩავთვლით ამერიკის შეერთებულ შტატებში არაერთგვაროვან პოზიციას გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ ევროპამ ის
გაისწავლა ამის მენეჯმენტი, ჯორჯია მელონი იქნება თუ შტუბი იქნება თუ მერცი იქნება თუ ბრიტანეთის პრემიერი იქნება, ისინი ერთობლივად ძალიან კარგად ახერხებენ იმას, რომ აი ეს მოლოდინები, რაც რუსებს ჰქონდათ ტრამპთან დაკავშირებით, პრაქტიკულად ბოლომდე გაქარწყლდა. ხაი ბატონო ზაზა, აი რაც შეეხება იმას, რაც თქვენ თქვით და მინდა ეს ხაზი მეც გავაგრძელო, 2025 წელს როგორი მოლოდინით ხდებოდა ქვეყნის შიგნით არსებული პროტესტის ფონზე ქართული ოცნება და თქვენ ამბობთ, რომ ის ძირითადი მოლოდინები, რაც ჰქონდათ, ის არ შესრულდა ივანიშვილისთვის. რა წილი აქვს ამაში იმ უწყვეტ პროტესტს, რომელსაც ვხედავთ დღესაც რუსთაველზე და საერთაშორისო მდგომარეობას? ამ უწყვეტ პროტესტს უდიდესი როლი აქვს საქართველოს თანამედროვე ისტორიაში. პირველ რიგში ამაყოფთი იმას, რომ ამ უწყვეტმა პროტესტმა მსოფლიოს დაანახა თუ სად არის ქართველი ხალხი. თავარი ამოცანა, რაც რუსებს აქვთ, გარდა იმისა, რომ ჩვენ სახელმწიფო მოკპარეს და უამრავი დანაშაულს ჩადიან ყოველდღიურად, თავარი ამოცანა, რაც მათ აქვთ, არის ის, რომ მთელ მსოფლიოს ისე წარმოუჩინონ ვითარება, თითქოს აი ქართულმა ხალხმა აირჩია აი ეს ვიგინდარები და კრიმინალები და ვიღაც მართლა მათივე სიტყვებით აკაცუკები გამოდიან და სინამდვილეში ამ ერთი წლის განმავლობაში სრული კონსოლიდირება მოხდა საერთაშორისო აზრით, რომ აი ეს არის ქართველი ხალხი და მათ სახელმწიფო მოპარა რაღაც რუსულმა კრიმინალურმა კარტელმა, რომელიც დღესდღეობით აი მძევალივით ექცევა ამ ქვეყანას. დღევანდელი განცხადებაც გავიხსენოთ ევროკავშირის წარმომადგენლობის, ზუსტად ეს არის ხაზგასმული, ხო? ჩვენ ვიცით სად არის ქართველი ხალხი, ჩვენ ქართველ ხალხთან ვარ და ჩვენ ვიცით სად უნდა ყოფნა ქართველ ხალხს. შესაბამისად, პროტესტის როლი პირველ რიგში ალბათ ეს არის, ხო? რაც არ უნდა ციფრებს გამოეკიდონ, რომ ხან ბევრი ხალხია, ხან იმდენად ბევრი არ არის და ასე შემდეგ. ეს არის სულისკვეთების გამოვლინება და ამ სულისკვეთების უტეხობის ყოველდღიური მაგალითი. რაზეა თქვენი აზრით დამოკიდებული? ახლა 2026 წელს ხალხი ხვდება იმედით, რა თქმა უნდა, და აი ამ შემართების და შეუპოვრობის გაგრძელებით მას იმედი აქვს, რომ გაიმარჯვებს ამ ბრძოლაში. თქვენი აზრით რა ფაქტორებზეა მაინც დამოკიდებული ის, რომ ივანიშვილმა წააგოს ხალხთან ეს ბრძოლა? ივანიშვილი უკვე ისეთ სპირალშია შესული, რომ მე მგონია, რომ ეს მისი ბოლო წელი იქნება ამ ქვეყნის ფორმალურ სათავეებთან, ვინაიდან ის მოდი პირდაპირ ეს კორუფციაც აღარ არის, რაღაც ზღვარგადასული ღორობაა, რასაც ჩვენ ვხედავთ მისი ხელქვეითების მხრიდან. აღმოჩნდა, რომ ჩვენ კრიტიკული მედია, სამოქალაქო საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები, უბრალოდ მოქალაქეები ამ ქვეყნის ვიყავით თელიან წლების განმავლობაში მართალი. ყველაფერზე მართალი ვიყავით. ფარცხალაძეზეც, კორუფციაზეც, ბავშვებისთვის საჭმლის მოპარვაზე, აბსოლუტურად ყველაფერში მართალი ვიყავით, ხო? და ეხლა ისეთი მასშტაბით იფეთქა ამ სკანდალებმა, უბრალოდ მას თავშია გავარდნილი და გონია, რომ ამას შედეგი არ მოყვება, მაგრამ ისეთი მასშტაბით იფეთქა, რაც თვითონ ქოცების წიაღშიც კი, აი ამ რაღაც ხარბი ადამიანების წიაღშიც კი შინაგან დუღილს და პროტესტს წარმოშობს, რომ აი რა წესია ან რაღაცა ზღვარი ხომ მაინც არსებობს. გითხრა, რომ მისი მთავრობის ყველა წარმომადგენელი პრემიერით დაწყებული იქ სუსის უფროსით გაგრძელებული თავდაცვის მინისტრი და ამ შემდეგ კორუფციაში არიან ჩაფლულები. ეს ივანიშვილმა აღიარა თავად და საინტერესოა რამ აიძულა მას რომ ეს გაეკეთებინა და ეს საჯაროდ გამოეცხადებინა, როცა წლების განმავლობაში ამტკიცებდა თითქოს ჩვენ ტყუოდით და ის იყო მართალი და ახლა ის ამბობს, რომ პრაქტიკულად ამით აღიარებს, რომ აი თქვენ მართალი ხართ, მაგრამ მე ეს არ მაინტერესებს, ახლა რაღაც სხვა ამოცანები მაქვს გადასაწყვეტი და რა არის ფაქტორი, რამაც ივანიშვილი მიიყვანა აქამდე და ამას ახლა საჯაროდ აკეთებს. მოდი ამას შევხედოთ ისევ რუსულ ჭრილში და რუსული ისტორიის ჭრილში, ჩვენ ძალიან ხშირად შეგვიდარებია ეს ბოლო მოვლენები, ეგრეთ წოდებული ანტიკორუფციული დაჭერები ბოლშევიკური წმედისთვის. ბოლშევიკური წმედისას ერთი რამ იყო თვალშისაცემი. ვერავინ ვერასდროს რო ხდებოდა ამა თუ იმ ადამიანს რატო ხრედდნენ. იყო შემთხვევები და სახელს და გვარს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ზოგიერთის შთამომავლები ცოცხლები არიან და ასე შემდეგ. აი დახვრეტის წინაც რო გაოგნებულები იყვნენ, რომ აი ჩემზე უფრო სამაგალითო ბოლშევიკი ვინ იქნებოდაო და რას მერჩიანო, ხო? როგორ წესი ესეტებს ხრედდა სტალინი? ცხადია, იქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მართლა არაფერ შუაში იყო, მაგრამ ძალიან ბევრი დახვრიტა საკუთარი პარტიის წევრები, საკუთარი არმიის მაღალჩინოსნები. ის ვინც თავად იყო ჯალათი, მას სხვა ჯალათის ხელი. ამას რა ლოგიკა აქვს? ესე იგი, ამას აქვს ეს ფსიქოლოგიურად და ამ ომის უკან დგანან
მარტო სპეცსამსახურები კი არა, სპეცსამსახურები, რომელსაც აი მართლა ფსიქოლოგების გუნდები ყავს, ხო? ფსიქოლოგიურად რა ეფექტია მას აქვს ამას, აი სრულ უმწეობას და ტოტალურ შიშს ამეფებს იმ გუნდში. გზნობდეს თავს უსაფრთხო და არ უნდა იქცოდეს იქნება თუ არა ის მალე. არიციან რა ქცევა რა შედეგს მოიტანს, ხო? აი ხა რა ვიცი, ღარი ბავშვიზე უფრო იდეალური მონა ძნელი წარმოსადგენია ხო ამ სამყაროში. ანუ იდეალური მონა იყო და ეგონა რომ ეხა მათი მასშტაბები ცოტა სიპარავდა, ხო? ნუ ჩვენთვის რაღაც გაუგონარი მასზე თანხებზე ალაპარაკი, მაგრამ მათი მასშტაბებით ეხა ივანიშვილის მასშტაბებით რა არის? ეხა 1-2 ოქროზოდი რაღაც თვითფრინავი შვილის თუ შვილის გადაფრენა და ასე შემდეგ და 7 მილიონის სახში არაფერი არ არის, ხო? მაგრამ აი მასაც კი უცებ ასეთი ვითარება დაუდგა და ხა ამ ჟანრის ლოგიკა გვიკარნახებს იმას, რომ აუცილებლად კობახიძე იქნება შემდეგი, კალაძეც იქნება. ანუ მათი ის კი არ არის რომ მივა თუ არა მათთან მაგრამ რას იწვევს ეს? აი როგორც თქვი, ეს იწვევს ტოტალურ უმწეობის განცდას მათში, გაურკვევლობას და შიშს. ანუ ეს აი ისედაც ხო უქმნის თქვენი აზრით მაინც რაღაც დონეზე, როდესაც აი თავისი გუნდის წარმოადგენლებს ასე სჯის და არამხოლოდ პოლიტიკურ კარიერას უნადგურებს, არამედ ციხეში გზავნის ამ ხალხს და თავად ივანიშვილისთვის წარმოადგენს თუ არა საფრთხეს, როდესაც ის მართავდა კლანების ერთმანეთთან გადაკიდების გზით და სათავეში თვითონ იყო და უყურებდა და რაღაცებში გნით აბალანსებდა, ახლა შექმნა ვერტიკალი, სხვა შორის იმ ადამიანით სათავეში, რომელსაც არანაირი ელექტორალური მხარდაჭერა არ აქვს, კობახიძეს გულისხმობ ამ შემთხვევაში, მაგრამ მისთვის რაიმე საფრთხეები იმალება თუ არა აქ მაინც? ის ამას აკეთებს მაშინ, როდესაც ისთვის რო არის ძლიერი. სამწუხაროდ ხა არ მინდა ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არ არის დღევანდელი დღის თემა, მაგრამ მან მიაღწია იმას, რომ ოპოზიცია არის სრულად ფრაგმენტირებული, მათ შორის მისი მიზანმიმართული 10 წლიანი თუ 13 წლიანი ქმედებების შედეგად, ხო ეხლა დევნა დაპატიმრებები საქართველოს ფარგლებს გარეთ, სამსახურიდან გათავისუფლება, ფინანსური რესურსი აქეთა მხარეს არ არსებობს, მედია სულს ღაფავს, თქვენ ჩემზე კარგად და ბევრად დეტალურად იცით ეს ამბავი, სამოქალაქო საზოგადოება ორგანიზებული ფორმით რა არსებობდა გაანადგურა და ეხლა ფიქრობს, რომ აი ის შიდა კლანებს არ დავარქმევდი ამას, ხო, აი რაღაცა ტიპის დაჯგუფებ კრიმინალური დაჯგუფებები, ზედმეტი თავის ტკივილი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ფულს მოსდევს ამბიცია, ხო? ეხლა ვიღაც ტიპმა, რომელმაც გუშინ თავი ამოიწერა, ნუ ადრე გოგაშვილი იყო ეგეთი, ხო? მაშინ სოციალურ და დაუცველთა სიაში იყო და უცბად მულტიმილიონერი გახდა. ეგეთები არიან ძირითადად, ხო, გუშინდელი ბოგანოები, დღეს გახდნენ მულტიმილიონერები და ეხლა დღეს არა და ხვალ ამას მოსდევს ამბიცია, რომ კი ბატონო, ამდენი ფული თუ მაქვს, ეხლა რაღაცა იყიდა, რაღაცა მოიპარა, ვენახი დააგდო, შატო დააგდო, პაესტკებში წავიდა, ზოდები იყიდა და ეხლა შეიძლება პოლიტიკური ამბიციაც გაუშვეს და აი ამას ძირში კლავს. კი ბატონო და მინდა მოვასწრო კიდე ერთი საკითხი, ეს ეხება თქვენ მიერ ნახსენებს სიტყვას, ეს არის სპირალი და ივანიშვილის მთავარ პრობლემას. რა მიგაჩნიათ ასეთ პრობლემად, რომელიც მას ვერ გამოიყვანს ამ სპირალიდან და მიიყვანს საბოლოო დამარცხებამდე? ივანიშვილის მთავარი პრობლემა არის მისი მენტალიტეტი, ანუ მაგრამ ივანიშვილი, იმიტომ რომ ის არის საბჭოთა ადამიანი, ხო? ანუ საბჭოთა ადამიანი ბევრი ფულით. ადამიანი, რომელიც შეუთავსებელია თავისუფლების ცნებასთან. ანუ გავიხსენოთ მისი სიტყვები, მან თქვა, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო ცუდი, ვინაიდან გაიხსნა საზღვრები, ადამიანებმა ნახეს, როგორ ცხოვრობს თავისუფალი სამყარო და გაუბედურდნენ. ანუ ამაში მან კი არ დაინახა შესაძლებლობა, სიკეთე და ყველაფერი ის, რაც თავისუფლებას მოსდევს. ანუ მან დაინახა ის, რომ თავისუფლება ცუდია და ეს არის ხა მისი ჰანდიკაპი, ამას ვერაფერი ვერ უშველის, ვერაფერი ვერ შეცვლის, ხო? ის ფსიქოლოგიურად, მენტალურად არის რუსი, 90-იან წლებში იქ დაბადებულ გაზრდილი პოლიტიკური თვალსაზრისით, მაგრამ მისი მთავარი პრობლემა ამასთან ერთად და უფრო მთავარი, რა თქმა უნდა, არის რუსეთის მდგომარეობა. ახლა რუსეთის მდგომარეობა წეღარაც ვახსენეთ, ხო? მიუხედავად იმ პროპაგანდისტული ხრიკებისა, რასაც პუტინი ატარებს საქართველოს და მსოფლიო მასშტაბით, არის ძალიან ცუდი. ყველა მიმართულებით ძალიან ცუდი, ეკონომიკურად, ფინანსურად, დემოგრაფიულად, სამხედრო თვალსაზრისით, ანუ წეღან ვახსენეთ, რომ ეს ომი ვერ დასრულდება კომპრომისით, ანუ არ არსებობს კომპრომისისთვის უნდა არსებობდეს მხარეთა ინტერესი. არ არის ამის ინტერესი რუსეთის მხრიდან, ხო? მეორე თვალსაზრისით, რუსეთს მოგება რომ შეეძლოს, აქამდე ხომ მოიგებდა ამ ომს. არ შეუძლია მოგება. შესაბამისად დარჩა მესამე ვარიანტი და მესამე ვარიანტისთვის აქამდე მესამე არის უკრაინის გამარჯვება, აქამდე ამისთვის არ იყო პოლიტიკური ნება დასავლეთში. ყოველთვის ვიღაცას ეშინოდა, რომ აი რუსეთი არ დაიშალოს, იქ ქაოსი არ დაიწყოს, ატომს რა ბედი ეწევა და ნუ პრაქტიკულად ბოლო ეტაპზე ვართ იმ თვალსაზრისით, რომ აქ უკვე კონსენსუსი შედგა
რომ ეს ომი უნდა მოიგოს უკრაინამ. ამას რა მოყვება მე იქ ჩინეთის გაძლიერება იქნება თუ რუსეთში და პრობლემები გასაგებია, მაგრამ თავისუფლების ანუ თავისუფალი სამყაროს თანაარსებობა პუტინთან არის შეუძლებელი. გასაგებია. და ვიმეორებ, ანუ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ თავისუფალი სამყარო მოიგებს ამ ომს 2026 წელს. ძალიან დიდი მადლობა და გილოცავთ ახალ წელს. ყველას მე შეუერთდები, რა თქმა უნდა, არაერთხელ კიდევ ამ გადაცემაში, რომ ყველას, ვინც ახლა უსამართლოდ ზის ციხეში, მათ უსურვოთ გათავისუფლება. საზა ბიბილაშვილი, ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.